ამჯერად კი ქეთი კეკელიას უნდა ვუხმოთ, რათა კიდევ ერთი ნიჭიერი ადამიანი, კიდევ ერთი ხელმარჯვე ადამიანი გაგვაცნოს მისავე რუბრიკაში ქეთის ხელმარჯვეები. კვერცხი მარადიული სიცოცხლის სიმბოლოა. ყველა მართლმადიდებელ ოჯახში სააღდგომოდ კვერცხს ტიტულად ღებავთ. თუმცა ბატონმა გიორგი შოვნაძემ სააღდგომო კვერცხს განსაკუთრებული ფორმა შეძინა. დილამშვიდობისა მოგესალმებით. საოცრება ეს თქვენი მიგნება, თქვენი გამოგონება და მინდა რომ ამ ნოვაციაზე ჩვენს მაყურებელს უამბო. ეს ყველაფერი დაიწყო ჩემი ბავშვობის დროიდან, ერთი ახალგაზრდული მარში ნახე პატარა სტატია ეკონომიკული, სადაც ჩინელი მოხუცი კაცი გრავირებდა კვერცხის მაჭურზე. დამაინტერესა, ცადე ერთხელ ორჯერ სამჯერ არ გამომივიდა, რა თქმა უნდა იმსხვრევდა კვერცხის მაჭუჭი, ცოდნა ჩემი ეს გამოცდილება, ძალიან დიდ პერიოდს მოიცავს. Ну, რაც შეეხება უშუალოდ ამ კვერცხის კეთების პროცედურებს, ჩვეულებრივ ქათმის კვერცხია. მუშაობა იწყება იქიდან, რომ კვერცხი გარედან ვიზუალურად უნდა დათვალიერდეს. შეძენის დროს არ იყოს გაბზარული, არ კონდეს ლაქები, გამჭვირვალე ლაქები. უპირველეს ყოვლისა კეთდება პატარა ხვრელი, აი ესეთი, საიდანაც გამოიდენება ის შეფერდი მასაში ხდება. დიახ. ეს და შემდეგ იწყება უკვე ყველაზე მთავარი, მაგრამ სანამ გრავირებას და ხატვას დავიწყებ, შიგარის კიდევ ერთი აპკი, მემბრანული აპკი. სწორედ ის აპკია, რომელიც აფუჭებს ამ კვერცხის თუნდაც ვიზუალურ მხარეს. ესთეტიკურადაც ულამაზო და ცუდი გამოდის ნამუშევარი და თანამავე დროს ის რო ხმება კვერცხის ნაჭუს დროთა განმავლობაში, შემდეგ ზარებს უჩენს. ანუ აუცილებელი ის აპკიც მოიცილდეს. ეს ამ აპკის ამუღებას საიდუმლოს ვერ გადიმხედ. კი ბატონო, ეს საიდუმლოდ დავთვალოთ. ხო, ახლა რაც შეეხება თვითონ მუშაობის პროცესს. ანუ კვერცხი დამუშავდა, შემდგომ უნდა გაუკეთდეს, ჩაუტარდეს კვერცხის დეზინფიცირება. ანუ სპეციალური სითხეები არსებობს, რომლებიც დეზინფექციას უტარებს, აუბერყოფს თუ რაიმე ესეთი დაავადების მატარებელია. ასეთი სითხის გაკეთება შეიძლება უბრალოდ სოდიანი და მარილიანი წყლით. მარტივად. იქ კარგად გაჯერებული წყალი, სოდით და მარილით. ამ კვერცხს შიგნით მოათავსებ და 2 საათის განმავლობაში უნდა იყოს შიგნით. ეს სავსებით საკმარისია. შემდეგ უკვე რომ გავაშროთ, კეთდება ესეთი ნახატები, ნახაზები ასე ვთქვათ, რომლის მიხედვითაც მე ვიმუშავებ ბორმანქანით, უფრო სწორედ ეს ბუნიკი არის. ეს არის სტომატოლოგები მიმიხვდებიან, რაც არის ბუნიკი, იგივე ювеლირები, ისინიც მუშაობენ ამ ხელსაწყოებით. ეს ხელსაწყო არის მაღალი წნევის ხელსაწყო, რომელსაც გამოყოს კომპრესორი. მაცივის კომპრესორია ჩვეულებრივი. როგორც ხედავთ, ეს ყველაფერი ხელნაკეთია ჩემთან. ხო, იტყვი ხო. ბატონო გიორგი, თქვენ ერთგვარი ჩანახატი უკვე გაკეთებული გაქვთ. კი, მე მოამზადე უკვე. ჩვენ საპატივცემულოდ. ეს არის იმედის ლოგო, რომელიც აი ასევე ორიგინალურად გრავირებით მოიხატება მოგვიანებით უკვე კვერცხზე. ეს ათითაოთაც რომ გითხრათ. შთაგონების წყარო რა იყო? ეს განსხვავებული არის უკვე ლოტოსის ფორმის კვერცხია. ძირითადად მაინც აღდგომა თემატიკა, თუმცა ერთი საახალწლო წარმოვაჩინე. ხო, ეს საახალწლო ნიმუში პირადად სახლისთვის გავაკეთე ჩემთვის. აქ კონტურებზე კიდევაც არის მანათობელი ნივთიერება წასული, შუქირო ჩაფრება ის მაინც განათებს. საშუალოდ ერთი კვერცხის დამზადება რა პერიოდს, რა დროს მოიცავს? დაახლოებით აი ხლა ამ კვერცხის გაკეთებას სადღაც საათი, 2 საათი და შეუდგეთ მაშინ საქმეს. ეს კეთდება სპეციალური ფანქრით, თუმცა ჩვეულებრივი ფანქრითაც შეიძლება უბრალოდ კარგად გათლილი და კარგად წაწვეტებული წვერი უნდა ქონდეს კრიფელს და ეს ორნამენტები. ზოგი არის ფეისლი, იგივე ბუტ აზიური სტილისტიკა, ზოგი ქართული სტილისტიკა, მაგალითად ეს ყვავილოვანი ვარსკვლავი ნახატი. ეხლა ჩავთოთ პროფესორს. კონტურები, რომლებიც ახაზული გვაქვს და დახატული, გრავირდება და იჭრება მხოლოდ ის მონაკვეთები, საკუთო შეიძლება რომ გამიზიდოს. ოვალურ ფორმაზე მუშაობა ზოგადად გაცილებით უფრო რთული უნდა იყოს, ვიდრე ერთი ბრწყინდება და ეს მაგის ახმე ნამდვილად არ არის. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ეს მაგუძი აი ეს გრავირების დროს უნდა გამოიყენოს ირნიღავი, ეს ძალიან რთულად გამოიდენება შემდეგ ფუტბოლიდან. ეს
იმედის ლოგო დატანილი საღდგომო დეკორატიული გრავირებული კვერცხი უკვე მზად არის. ეს საკმაოდ ჩრომატევადი საქმეა, მაგრამ იმდენად სასიამოვნო პროცესია და შედეგი იმდენად საოცარი, რომ ამ დანახარჯად ნამდვილად ღირს. ბატონ გიორგი შოვნაძე, სამი იმყოფებოდი ჩვენ სტუმრად, ასე გამოიყურება საბოლოო ჯამში ჩვენი საღდგომო კვერცხი. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.